როდესაც რუსეთი ცდილობს უფრო ღრმად შეიჭრას ზაპორიჟიაში, მან რაღაცას წააწოდა, რასაც არასდროს ელოდა. არც უკრაინელი ჯარისკაცები, არც დრონები. კოლუმბიელები ელოდნენ. მაღალ პროფესიონალი დაქირავებული მებრძოლები, რომლებმაც თავიანთი უნარები სამშობლოს ჯუნგლებში დახოცეს, ახლა უკრაინაში არიან და მათ ახლახან რაღაც საოცარი გააკეთეს. რუსები იღუპებოდნენ. პოზიცია გათავისუფლდა. მაგრამ მთავარი ამბავი აქ მხოლოდ ის არ არის, რაც ზაპოროჟიეში მოხდა. ეს არის ის, რაც კოლუმბიაში ხდება. არსებობს საინტერესო მიზეზები, თუ რატო მიემართება ამ ქვეყნიდან ამდენი ჯარისკაცი უკრაინაში. ამ ვიდეოში მათ შესახებ გაიგებთ, მაგრამ ჯერ სტეპნოგორსკში მივდივართ. მთელი ივლისის განმავლობაში რუსი მედესანტეები ნელა, მაგრამ შეუჩერებლად იწყებდნენ ამ პატარა დასახლებაში შეღწევას. მას შემდეგ, რაც ერთხელ უკვე გააძევეს ბრწყინვალე და მასშტაბური გათავისუფლების იერიშით, ის რუსი ჯარისკაცები სასოწარკვეთილად ცდილობდნენ ნებისმიერ ტერიტორიაზე ჩაჭიდებას, რათა მათ თანამებრძოლებს შესძლებოდათ პოდათ პუტინისთვის კარგი ამბის შეტყობინება, რომ სტეპანაკერტი კვლავ კონტროლის ქვეშ იყო. მედესანტეები შორს იყვნენ სოფლის კონტროლისგან, მაგრამ ინფილტრატორები საშიშები არიან. და ამ კონკრეტულმა ჯგუფმა დაიწყო მცირე პოზიციების მოწყობა დამწვარი შენობებისა და სხვა სამალავებში, რაც მათ საშუალებას აძლევდა უკრაინული ძალების მიმართულებით ცეცხლი გაეხსნათ და ჩასაფრებები მოეწყოთ მათ მოსამწყდებად. ინფილტრატორებს გაგრძელების უფლება არ უნდა მიეცეთ. არა მხოლოდ იმ ზიანის გამო, რაც მათ შეეძლოთ მიეყენებინათ, არამედ იმიტომაც, რომ სტეპნოგორსკი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შეიძლება ჩანდეს. ეს უბრალოდ ჩვეულებრივი სოფელი არ არის. სტეპნოგორსკი საშუალებას იძლევა შეხვიდე იას 5 ავტომაგისტრალზე, რაც შესაძლო გზას ხსნის ზაპოროჟიეში უფრო ღრმად შესასვლელად. თუ რუსეთი შეძლებს ამ სოფლის კონტროლს, მას შეიძლება გამოიყენოს იგი როგორც ლოგისტიკური ჰაბი და პლაცდარმი დნეპრის გადაღმა შეტევებისთვის და საბოლოოდ თავად ზაპოროჟიაზე. პუტინის დივერსანტებს ნათელი მიზანი ჰქონდათ. უკრაინას მათი ლიკვიდაცია სჭირდებოდა. ყველა ვარიანტის განხილვის შემდეგ უკრაინამ ამ ოპერაციისთვის ტაქტიკური ჯგუფი რევანშის გამოყენება გადაწყვიტა. უკრაინის თავდაცვის დაზვერვის ქვედანაყოფი ეს ჯგუფი ომის დაწყებიდან აქტიურობს და მიიჩნევა, რომ დაახლოებით პოლკის ზომისაა, რაც ნიშნავს, რომ მასში 501-დან 1500-იმდე წევრი. მაგრამ რევანშს განსაკუთრებულ სისხლის თუ ვინ ხდება მისი წევრი. უკრაინელი ჯარისკაცები ამ ტაქტიკური ჯგუფის ნაწილი არ არიან. წევრები შორიდან და სხვადასხვა ადგილიდან მოდიან, რათა საერთაშორისო ქვედანაყოფს შეუერთდნენ. ტაქტიკულმა ჯგუფმა რევანშმა უკვე დატოვა თავისი კვალი ომში. რუსეთის შეჭრის პირველივე დღეებიდან ჯგუფი კიევში გაგზავნეს და გადამწყვეტი როლი ითამაშა რუსული თავდასხმის შეჩერებაში ჰოსტომელის ბრძოლაში. მოგვიანებით ჯგუფმა გაათავისუფლა რუდინსკა კიევის ოლქა კიევის ოლქში. ასევე მონაწილეობა მიიღო ბრძოლებში ხარკოვში და ჩასივიარში. გარდა ამისა იბრძოდა დონეცკის ციხესიმაგრეების ხაზთან ახლოს. ეს ჯარისკაცები გამოცდილი, ნიჭიერი და სრულად უნარიანები არიან რუსი დივერსანტების წინააღმდეგ ბრძოლაში. ახლა ტაქტიკური ჯგუფი რევანშის კოლუმბიელი ჯარისკაცები ზაპოროჟიეში იმყოფებიან და მათ ახლახან გაანადგურეს რუსი დივერსანტები სტეპნოგორსკში. ჯგუფის 28 ივლისის Telegram პოსტი ყველაფერს ამხელს. მას შემდეგ, რაც გააცნობიერეს, რომ რუს დივერსანტებს სტეპნოგორსკში შეღწევა მოახერხეს, ტაქტიკურმა ჯგუფმა რევანშმა არ იჩქარა. დივერსანტები არსად მიდიოდნენ. მათი ამოცანა იყო ეპოვათ ადგილი დასამალად და შემდეგ მოეცადათ სანამ მარაგები და გაძლიერება მოიდოდა. ორივე ჯერ კიდევ შორს იყო, ამიტომ რევანშის წევრებმა გამოიყენეს შესაძლებლობა და ჩაატარეს ფართომასშტაბიანი დაზვერვა. რუსი ოკუპანტების ყოველი შეცდომით ისარგებლეს, რათა ზუსტად დაედგინათ მათი მდებარეობა. როდესაც რევანშმა გაიგო სად იყვნენ რუსები, FPV დრონები გაუშვეს. ისევ და ისევ ეს დრონები ეჯახებოდა რუსულ პოზიციებს, რაც შიგნით მყოფ დესანტებს ნათლად აჩვენებდა, რომ მათი ადგილმდებარეობა გამოვლენილი იყო. ის დესანტები, რომლებიც უკვე რთულ მდგომარეობაში იყვნენ, ალბათ დაიბნენ, როცა ბრძოლის ველზე ესპანური ენა გაიგონეს. რევანშმა დრონების იერიშს მოხდა სახმელეთო შეტევით, რომელსაც კოლუმბიელი ჯარისკაცები ხელმძღვანელობდნენ. ამ შეტევამდე რუს ჯარისკაცებს არჩევანი მისცეს. ან ახლა დანებდებით, ან ბრძოლაში მოხვდებით. დესანტებისგან პასუხი არ დაბრუნებულა. ამიტომ უკრაინის კოლუმბიელმა ჯარისკაცებმა კუმბარები ესროლეს ბლინდაჟებსა და თხრილებს, სადაც რუსი ჯარისკაცები იმალებოდნენ. ერთ-ერთი ბრძოლის შედეგი კამერაზე დაფიქსირდა. ჩვენ ხედავთ, როგორ შედიან უკრაინის უცხოელი მებრძოლები შენობაში და ფრთხილად ამოწმებენ გარემოს დესანტების ნიშნების საპოვნელად. ერთი რუსი ჯარისკაცი ბრძოლაში გაანეიტრალეს. მეორე კი ტყვე დაიყვანეს. ოპერაცია ზუსტი და სასიკვდილო ეფექტური იყო. ის ასევე ინფორმაციული აღმოჩნდა. ვიდეოდან ხედავთ, რომ ტყვე დაყვანილი ჯარისკაცი უკვე დაჭრილია. თავზე სახვევი უკეთია და ცდილობს დამალვას იმაში, რასაც შეიძლება მიწისქვეშა სორო უწოდოთ. როცა მას პოულობენ, ხელები აწეული აქვს. პირველი, რასაც ამბობს, არის ძალიან ცუდად ვარ. წყალი ან რაიმე დასალევი ხომ არ გაქვთ? ეს სწორედ იმას აჩვენებს, რას ატამინებს პუტინი თავის ჯარისკაცებს. წარსულში ყოფილა ამბები, რომ დივერსანტებს საკმარისი მარაგი და წყალი არ ჰქონდათ. 2025 წლის მაისში ხერსონში რუსი ჯარისკაცები გუბეებიდან წყლის სმის დროსაც კი დააფიქსირეს. მას შემდეგ, რაც მარაგების ხაზების სრულმა ჩამოშლამ, ისინი იმდენად სასოწარკვეთილები გახადა, რომ ჭუჭყიანი წყლის დალევის რისკზე წავიდნენ. ოღონდ გაუტყლოებისგან არ მომკვდარიყვნენ. ახლა სტეპანაკერტში აშკარად დაჭრილი ჯარისკაცი თავის ტყვეებს წყალს თხოვს. დესანტიკს ცვალს და სიგარეტს აძლევენ. შემდეგ კი კოლუმბიელებისა და უკრაინელების ერთობლივი ძალები აკავებენ. არსებობს კადრები დაკითხვის პროცესიდანაც, რომელიც ამას მოჰყვა.
დაკავებული დესანტი ყველაფერს ხვება თავის შესახებ და ამით აჩვენებს, რას ეძებენ პუტინი და მისი გარემოცვა ჯარისკაცში სინამდვილეში. ბავშვობაში ის და მისი ძმა ბავშვთა სახლში აღმოჩნდნენ, მას შემდეგ რაც დედამ ნერვები დაკარგა, რადგან ვეღარ აკონტროლებდა მათ. ის ძმაც არმიაშია და კურსკის მიმართულებით იბრძვის. როგორც ტყვე დაყვანილი ჯარისკაცი ამხელს. ჯარისკაცმა გაამხილა, რომ სანამ ბავშვთა სახლში მოხდებოდა, მამამისი ბავშვობიდანვე აძლევდა არაყს დასალევად. მამა ციხეში აღმოჩნდა, რადგან მეზობელს დაესხა თავს და თითქმის მოკლა იგი. ჯარისკაცმა სკოლა მე-7 კლასის შემდეგ მიატოვა, რაც ნიშნავს, რომ არ დაუმთავრებია. იგი თავის პირველივე მისიაზე იყო, როდესაც სტეპნოგორსკში ტყვედ ჩავარდა. და როცა პუტინზე კითხეს, ჯარისკაცი ამხელს, სინამდვილეში რას ნიშნავს იყო რუსი. საერთოდ რა აზრი აქვს არჩევნებში მონაწილეობას? პუტინი ყოველთვის გაიმარჯვებს. და როცა პუტინი და მისი თანამზრახველები ხელისუფლებაში არიან, ისინი ეძებენ ასეთ ადამიანებს, როგორიც ეს ჯარისკაცია. ცუდად განათლებულებს დანგრეული ოჯახებიდან სასოწარკვეთილებს ფულის გამო. თუ რამის ბოროტად გამოყენება შეიძლება, რუსეთის რეკრუტერები ამას მაშინვე აკეთებენ. და ეს ყველაფერი გახდა ცნობილი იმიტომ, რომ უკრაინამ კოლუმბიელი ჯარისკაცების მომაკვდინებელი დანაყოფი გაგზავნა სტეპნოგორსკში. ეს კი მოგვიყვანს მეორე დიდ ამბავთან. ან შეიძლება ვთქვათ, დიდ კითხვასთან. რა ჯანდაბას აკეთებენ კოლუმბიელი ჯარისკაცები უკრაინის ფრონტის ხაზის ჯოჯოხეთში? პასუხები მრავალფეროვანია და მალე გაიგებთ, რომ ეს არ არის მხოლოდ რამდენიმე კოლუმბიელი მებრძოლის შემთხვევა, რომლებიც ქვეყანაში მიდიან. ისინი ათასობით არიან. მაგრამ სანამ ამაზე უფრო ღრმად ვისაუბრებთ, შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სამხედრო შოუს. თუ ჩვენს არხზე ინფორმაციას იღებთ, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ შეტყობინებები, რომ მეტი ასეთი მასალა ნახოთ. კოლუმბია უკრაინისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შეიძლება გეგონოთ. თუმცა ეს ორი ქვეყანა ნამდვილად არ არის იმდენად მოკავშირე, რომ კოლუმბია აქტიურად უჭერდეს ფხრაინას რუსეთთან ბრძოლაში. ამ ქვეყნიდან ჯარისკაცები უკრაინაში მიემგზავრებიან, რათა იბრძოლონ იმ ხალხთან ერთად, ვისთანაც გარკვეულ სიახლოვეს გრძნობენ. ამას ციფრებიც ადასტურებს. ბოგოტას ქალაქის გაზეთმა თებერვალში გაამჟღავნა, რომ კოლუმბიელები ახლა ყველაზე დიდ უცხოურ კონტინგენტს წარმოადგენენ იმ ჯარისკაცებს შორის, ვინც უკრაინაში შევიდა. ტაქტიკური ჯგუფი რევანშე სავსეა მათით, ისევე როგორც რამდენიმე სხვა დანაყოფი, რომლებიც ფრონტზე იბრძვიან. გამოცემის ინფორმაციით, ამ მომენტისთვის უკრაინის რიგებში დაახლოებით 2000 კოლუმბიის მოქალაქე მსახურობს და რომ პუტინის შეჭრის დაწყებიდან ჯამში 7000-მდე კოლუმბიელს აქვს სამსახური გავლილი. გამოცემა აღნიშნავს, რომ კოლუმბიელები უკრაინის მიერ დაქირავებული ყველა უცხოელი ჯარისკაცის დაახლოებით მე-4-ს შეადგენენ. ამ ერთი ქვეყნის ჯარისკაცებიც მზად არიან სიცოცხლე გასწირონ უკრაინის მხარდასაჭერად. ატლანტიკური საბჭოს ინფორმაციით, უკრაინის გათავისუფლებისთვის ბრძოლაში ფრონტის ხაზზე დაახლოებით 300-დან 550-მდე კოლუმბიელი ჯარისკაცი დაიღუპა. თავარი კითხვა კლორ რჩება. რატომ? ეს მხოლოდ ფულზე არ არის, თუმცა ფული ნამდვილად ეხმარება. ფრანც 24-მა ესაუბრა ერთ ჯარისკაცს სახელად დაირო, რომელმაც კოლუმბიის არმია 8 წლის სამსახურის შემდეგ დატოვა. დაირო ამბობს, რომ სახლში მისი შრომის ანაზღაურება დაბალია, რაც შეეხება უკრაინას. ბრიგადა გვიხდის ავიაბილეთებს, საცხოვრებელს ბელს ბოგოტაში და ყველა საბუთს გვიმზადებს, რომ ლეგალურად ვიმოგზავროთ. ამბობს ის და ამატებს. როცა ამის შესახებ გავიგე, შანსი მაშინვე გამოვიყენე. ეს ის იყო, რასაც ველოდებოდი. მართალია, კოლუმბიელი ჯარისკაცისთვის ანაზღაურება მაღალი არ არის. ქვეყნის არმიის საშუალო რანგის ოფიცრები აქტიურ სამსახურში თვეში დაახლოებით $1000 იღებენ. რიგითი ჯარისკაცი ბევრად ნაკლებს იღებს, მხოლოდ $400 თვეში. კოლუმბიაში სამხედრო პენსიაც არ არის საკმარისი, რომ ყოფილმა ჯარისკაცებმა თავი შეინახო. ანაზღაურება ხშირად ორჯერ მცირდება და ის რამდენიმე პროგრამა, რაც კოლუმბიას აქვს ჯარისკაცების სამოქალაქო ცხოვრებაში დაბრუნების დასახმარებლად, მიზნისთვის საკმარისი არ არის. უმეტესობა ცდილობს ყოფილი ჯარისკაცები კერძო უსაფრთხოების სფეროში გადაამისამართოს, მაგრამ ეს სექტორი უკვე გადავსებულია. სამუშაო ადგილები იშვიათია და როცა გამოჩნდება, სამუშაოსთვის ყოფილი ჯარისკაცების ნამდვილი არმია იბრძვის. შეადარეთ ეს სიტუაცია იმას, რასაც უკრაინას თავაზობს. გარდა იმ ყველა საწყისი სარგებლისა, რომელსაც დაირო ახსენებს, უკრაინაში საბრძოლველად ჩაწერილებს ანაზღაურება ეძლევათ იმ წამიდანვე, როცა სწავლება იწყება. ეს ანაზღაურება იყო დაახლოებით $490, რაც უკვე კოლუმბიელი ჯარისკაცის სრული განაკვეთის ხელფასს უტოლდება. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. უკრაინის საბრძოლო ოპერაციებში მონაწილე ჯარისკაცების ხელფასი თვეში $3000-დან $5000-მდე მერყეობს. ეს ბევრად აღემატება კოლუმბიის არმიის საშუალო დონის ოფიცრის ხელფასს. უკრაინას თავაზობს ხელშეკრულების ბონუსებს, რომლებიც ზოგჯერ $25000, $25000 ოდენობასაც აღწევს. ასევე $350,000 ოდენობის კომპენსაციას, რომელიც ოჯახებს გადაეცემათ, თუ ჯარისკაცი ბრძოლაში დაიღუპება. ივნისში უკრაინამ ასევე დანერგა ბრძოლის მიხედვით ანაზღაურების სისტემა წინა ხაზის ძალებისთვის. ახლა ჯარისკაცებს, რომლებიც აქტიურ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობენ, შეუძლიათ თვეში $10,000-ზე მეტი გამოიმუშაონ, როგორც ბიზნეს ინსაიდერი უწევდა. ეს არა მხოლოდ თითქმის 30-ჯერ აღემატება უკრაინაში საშუალო ხელფასს, არამედ იმაზე ბევრად მაღალი ანაზღაურება, ვიდრე კოლუმბიელ ჯარისკაცს ოდესმე შეუძლია თავის ქვეყანაში მიიღოს. ფული თავისთავად მიმზიდველია, მაგრამ საქმე მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. ბევრი კოლუმბიელისთვის, ვინც უკრაინაში იბრძვის, მიზანი ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ფული.
დაირო ამას ძალიან ნათლად ამბობს ფრანს 24-თან საუბრისას. ჩვენ ამას მსახურების მოწოდებით ვაკეთებთ, ეუბნება ის გამოცემას. გარდა ამისა, ეს კეთილშობილი საქმეა, როცა მიდიხარ და იბრძვი დროშის ქვეშ, რომელიც ჩვენი არაა, არამედ იმ ხალხისაა, რომელიც თავდასხმის ქვეშაა. ეს ცოტათი გავს იმას, თითქოს მეზობელი ჩემს სახლში შემოიჭა. ეს განწყობა სულაც არ არის იშვიათი იმ ათასობით კოლუმბიელს შორის, რომლებიც უკრაინაში მიდიან. და ეს მიგვანიშნებს იმაზე, თუ როგორ გძნობენ თავს ეს ჯარისკაცები საკუთარ ქვეყანაში. დაკარგულები. მიზნის გარეშე და მიტოვებულები. კოლუმბია დიდი ხნის განმავლობაში იყო ქვეყანა, რომელსაც ჯარისკაცები სჭირდებოდა. სანამ 2016 წლის სამშვიდობო შეთანხმებამ არ დატოვა ბევრი მოქმედი. სამხედრო იმ განცდით, რომ მათი უნარები სათანადოდ აღარ გამოიყენებოდა. თანაც ისინი არასაკმარისად დანაზღაურებულები იყვნენ. კოლუმბიის ჯარისკაცები იბრძვიან სხვა ქვეყნებში, არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ იემენსა და სუდანშიც. რადგან მათ გრძნობენ, რომ მთელი ცხოვრება უნარების განვითარებას მოახმარეს, რომლებიც საკუთარ ქვეყანაში გამოუყენებელი რჩება. ამასთან ერთად არის რეინტეგრაციის საკითხი, რომელსაც ადრე შევეხეთ. კოლუმბიელი ჯარისკაცი, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს 20 წლამდე გამოცდილება საკუთარი ქვეყნის ანტიპარტიზანულ ოპერაციებში, სამსახურიდან წასვლის შემდეგ, როცა 30-ან 40 წელს მიაღწევს, სახელმწიფოსგან უყურადღებოდ დარჩება. სამოქალაქო ეკონომიკაში მათთვის ადგილი არ არის, გარდა გადავსებული კერძო უსაფრთხოების სექტორისა. ეს სექტორი კოლუმბიის მთლიანი შიდა პროდუქტის 1%-ზე მეტს შეადგენს. და ასობით ათას ადამიანს ასაქმებს. მაგრამ სწორედ ეს არის მთავარი აზრი. მიუხედავად იმისა, რომ კერძო უსაფრთხოების სექტორი კოლუმბიაში ძალიან დიდია, ეს სფერო უკვე სავსეა. სამუშაო ადგილები იშვიათია და კოლუმბიის მიერ დანერგილი სხვა რეინტეგრაციის პროგრამები ყოფილ ჯარისკაცებს სამუშაოს პოვნაში ცუდად ეხმარებიან. კოლუმბია ამ მთლიანი სიტუაციით უკმაყოფილოა. მირებულია არაერთი სამართლებრივი ჩარჩო იმისთვის, რომ ყოფილი კოლუმბიელი ჯარისკაცები არ გახდნენ უკრაინის ან სხვა რომელიმე ქვეყნის ქვეყნისთვის დაქირავებული მებრძოლები. კოლუმბიის პრეზიდენტმა გუსტავო პეტრომაც კი განაცხადა, რომ უკრაინის ჯარისკაცები კოლუმბიელებს ქვედარასად მიიჩნევენ და მათ საზარბაზნე ხორცივით იყენებენ. როგორც მონაცემები აჩვენებს, ამის რეალური მტკიცებულება არ არსებობს, რომლებიც აჩვენებენ, რომ უკრაინაში შესული კოლუმბიელი ჯარისკაცებიდან არაუმეტეს მე-14-ისა იღუპება ბრძოლაში. ასევე აღსანიშნავია, რომ თავად პუტინმა განაცხადა, რომ პეტრო შეიძლება პერსპექტიული პარტნიორი იყოს, რაც მიუთითებს, რომ კოლუმბიის პრეზიდენტს შეიძლება თავის ქვეყნის ჯარისკაცების უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის გარდა სხვა მოტივაციაც ჰქონდეს. მიუხედავად ამისა, კოლუმბია ცდილობს, რომ თავისი ჯარისკაცები უკრაინაში არ წავიდნენ. 2025 წლის დეკემბერში ქვეყნის წარმომადგენელთა პალატამ სოგარ დაადასტურა გაეროს კონვენცია მერკენარების წინააღმდეგ. ეს კონვენცია 1999 წლიდან არსებობს, ასე რომ უცნაურია, რომ კოლუმბია მხოლოდ ახლა აღიქვამს მიმდინარე მოვლენებს პრობლემად. თუმცა ეს კანონი უკრაინას რეკრუტირებას არ უშლის. ატლანტიკური საბჭო აღნიშნავს, რომ ისინი twins უკრაინის საერთაშორისო ლეგიონში იბრძვიან ან უკრაინის რეგულარული შეტევითი დანაყოფების წევრები არიან, ამავე კონვენციის მიხედვით მერკენარებად არ ითვლებიან. საბოლოოდ ჩანს, რომ პეტრო არს ვერ ხვდება. კოლუმბიას ჰყავს ათასობით ჯარისკაცი, რომლებიც ფიქრობენ, რომ მათი უნარები არ ფასდება. ისინი ვერ იღებენ იმ ანაზღაურებას, რომელსაც იმსახურებენ, და მათი ქვეყანა ვერ ახერხებს მათ საზოგადოებაში ინტეგრაციას, როდესაც მათი სამსახური სრულდება. ამიტომ ეს ჯარისკაცები პოულობენ მიზანს უკრაინისთვის ბრძოლაში და უკრაინა დიდი ხალისით უწყობს ხელს კოლუმბიელების მისვლას თავის შეიარაღებულ ძალებში. აღსანიშნავია, რომ პირველი ჯარისკაცები, რომლებიც ლათინური ამერიკიდან უკრაინას შეუერთდნენ, ამას საკუთარი სურვილით აკეთებდნენ, აღნიშნავს ფრანს 24. ხოლოდ მას შემდეგ, რაც ნახევრად არგენტინელი, ნახევრად უკრაინელი ჯარისკაცი, სახელად ნაზარი, დაეხმარა სქემის შექმნაში, რათა მეტი ადამიანი ჩამოეყვანათ, უკრაინამ აქტიურად დაიწყო რეკრუტირება კონტინენტიდან. უკრაინა ამტკიცებს, რომ მხოლოდ შესაძლებლობას თავაზობს. არჩევანის გაკეთება თავად ჯარისკაცებზეა დამოკიდებული. ეს ყველაფერი გვაბრუნებს იმ გამორჩეული ერიშთან, რომელიც კოლუმბიელმა ჯარისკაცებმა სტეპნოგორსკში განახორციელეს, თავიანთ უკრაინელ კოლეგებთან ერთად. იერიში ნაყოფიერი აღმოჩნდა. თხვე აიყვანეს, მეტი ინფორმაცია შეაგროვეს და რუსი დივერსანტები სოფელიდან გააძევეს. უკრაინისთვის ეს დიდი გამარჯვებაა, რადგან ეს ნიშნავს, რომ რუსეთი ახლა უფრო შორსაა ზაპორიჟიეს იმ ობიექტებიდან, რომელთა დარტყმაც სურს. თუმცა სტეპნოგორსკი ჯერ კიდევ უსაფრთხო არ არის პირიქით. ეს სოფელი უკრაინის ომის განმავლობაში ხშირად გამხდარა ბრძოლების არენად და ერთ დროს რუსეთმა შეძლო სტეპნოგორსკის უმეტესად ოკუპირება. ეს მდგომარეობა შეიცვალა 2026 წლის მაისში, როდესაც უკრაინის ძალებმა ბრწყინვალე ოპერაცია ჩაატარეს სტეპნოგორსკის რუსი ოკუპანტებისგან გასათავისუფლებლად. რამდენიმე შეტევამ რუსეთის ძალები უკან დაახევინა. რამდენიმე ხნით სოფელში მდგომარეობა დასტაბილურდა. რუსეთის პოზიციები დაინგრა, როცა უკრაინამ ჩაატარა მოძიებისა და განადგურების ოპერაცია, რომელიც მოიცავდა საჰაერო დაზვერვასა და ზუსტ ცეცხლს, რათა რუსი ჯარისკაცები ადგილზე გაეჩერებინათ. შემდეგ კი შენობებში შემოწმებები ჩატარდა, რათა დარჩენილი ჯარისკაცები ან გაენადგურებინათ, ან თვე დაეყვანათ. ეს ოპერაცია ძალიან ჰგავდა იმას, რაც ივლისში უკრაინის კოლუმბიელმა ჯარისკაცებმა გააკეთეს, ოღონდ ბევრად უფრო მასშტაბურად. უცნობია გამოიყენეს თუ არა უკრაინელებმა ამ ოპერაციის ეტაპზე კოლუმბიელი სამხედროები. თუმცა ვლადიმირ პუტინი სტეპნოგორსკზე უარს არ ამბობს. მას ეს არ შეუძლია. ეს სოფელი გადამწყვეტ როლს ასრულებს მის გეგმებში ზაპოროჟიეს დანარჩენი ნაწილისთვის. მაისის ბოლოსკენ პოლკოვნიკმა ვლადისლავ ვოლოშინმა, რომელიც უკრაინის სამხრეთის თავდაცვის ძალების სპიკერია, გაამხილა, რომ პუტინმა სტეპანაკერტის მიმართულებით გაგზავნა 7 საჰაერო საშეტაკო დივიზია, კონკრეტული მითითებით, რომ სოფელი ივნისის ბოლომდე დაეკავებინათ.
სავარაუდოდ სწორედ ამ დივიზიის ჯარისკაცები იყვნენ ისინი, ვინც უკრაინის კოლუმბიელმა სამხედროებმა ივლისში ტყვე დაიყვანეს ან მოკლეს. რაც შეეხება სტეპანაკერტის აღებას ივნისისთვის, ეს აშკარად არ მომხდარა. ეს კიდევ ერთი გიჟური და არარეალური ვადა იყო, რომელიც პუტინმა დააწესა და უკვე უნდა იცოდეს, რომ ასეთი მიზანი არასდროს შესრულდებოდა. რაც შეეხება იმას, რაც ახლა ხდება სტეპანაკერტში, ჩვენ ახლახან ნახეთ, რომ რუსეთი ცდილობს შეაპაროს დივერსანტები სოფელში. თუმცა უკრაინა აკვირდება და ელოდება ნებისმიერ შესაძლებლობას, რომ გაანეიტრალოს ეს დივერსანტები. და ამჟამად ზაპოროჟიეში წინსვლას რუსეთი კი არა, უკრაინა ახორციელებს. ამის შესახებ იუწყება ომის კვლევის ინსტიტუტი, ანუ ISW. თავის 29 ივლისის რუსული შეტევის კამპანიის შეფასებაში ISW-მ განაცხადა, რომ უკრაინულმა ძალებმა ადრე წინ წაიწიეს ზაპოროჟიეს ოლქის დასავლეთ ნაწილში. არქიული გეოლოკირებული ვიდეომასალა, რომელიც 20 ივლისს გამოქვეყნდა და თარიღდება 2026 წლის ივნისით, აჩვენებს, როგორ ასუფთავებენ უკრაინული ძალები რუსების მიერ ოკუპირებულ შენობებს სტეპნოგორსკის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში. ორი ხივის დასავლეთით რაც მიუთითებს, რომ უკრაინულმა ძალებმა მანამდე წინსვლა მოახდინეს ამ ტერიტორიაზე. ასე რომ ჩანს, რომ პუტინის ძალები სტეპანაკერტის აღებას არ არიან უფრო ახლოს, ვიდრე მაშინ იყვნენ, როცა უკრაინამ ამ ჯარისკაცების უმეტესობა მაისში გააძევა. ახლა კი პუტინის მარიონეტებს კიდევ უფრო დიდი პრობლემა აქვთ. კარგად მომზადებული და მომაკვდინებელი კოლუმბიელი ჯარისკაცები უკრაინასთან ერთად მუშაობენ სოფლის დასაცავად. რუსი ჯარისკაცები იღუპებიან მტრის ხელში, რომლის მოსვლაც ვერასდროს წარმოედგინათ და დიდი ალბათობით კიდევ 100-ობით თუ არა 1000-ობით კოლუმბიელი სამხედრო მალე უკრაინაში აღმოჩნდება. ჩვენ უკვე მოგაწოდეთ გარკვეული ინფორმაცია სტეპანაკერტში არსებულ სიტუაციაზე. მაგრამ თუ გსურთ გაიგოთ მეტი იმის შესახებ, თუ როგორ გაათავისუფლა უკრაინამ ეს სოფელი თავდაპირველად. თუ ეს თქვენ გეხებათ, მაშინ თქვენთვისაც გვაქვს შესაბამისი მასალა. სტეპანაკერტის გათავისუფლების შესახებ მაშინვე ვაცნობეთ, როცა ეს მოხდა. და აგიხსენით, რატომ იყო ეს ასე მნიშვნელოვანი. დრამატული საბრძოლო კადრები და უფრო ღრმა გაგება იმისა, რას ნიშნავს ეს დასახლება ზაპორიჟიისთვის ბრძოლაში, გელოდებათ. დაათვალიერეთ ვიდეო მას შემდეგ, რაც აქ დაასრულებთ. მაგრამ სანამ წახვალთ, ვიმედოვნებ, რომ ეს ვიდეო მოგეწონათ. თუ ასე არ დაგავიწყდეთ გამოწერა და შეტყობინებების ჩართვა, რომ პირველებმა ნახოთ ყოველდღიური ვიდეოები, რომელსაც აქ სამხედრო შოუზე ვაქვეყნებთ. მადლობთ ყურებისთვის.